ჩვენი სტუმრები კი თიბისის წარმომადგენლები არიან, თიბისის გენერალური დირექტორის მოადგილე გოგა თხელიძე და გიორგი არველაძე. თიბისის კორპორატიული მიმართულების დირექტორის მოადგილე გიორგი, იმედი არ მეშლება შენი ტიტულატურა. დილამშვიდობის და გმადლობთ მობრძანებისთვის. მადლობა პირველ რიგში გუშინდელი პრეზენტაციისთვის, ძალიან საინტერესო კვლევისთვის, რომელიც მივიღეთ. და ძალიან საინტერესო მონაცემებისთვის, რომელიც მუდმივად საჭირო არის ხოლმე ამ ინდუსტრიაში დასაქმებულებისთვის და არა მხოლოდ მათ შორის მათთვის, ვინც მომავალში გეგმავს, რომ რაიმე ფორმით ჩაერთოს. და სწორედ მათთვის იყო თქვენი ერთ-ერთი ბოლო გზავნილი, როცა თქვენ აღნიშნეთ, რომ ფაქტობრივად ყველა მიმართულებით ეს იქნება მიწის, თქვათ, მონიშნვიდან დაწყებული, ჰოსპიტალიტი სექტორში, შემდეგ უკვე სტუმრების მასპინძლობით დამთავრებული, ყველა ნაწილში თიბისი იქნება ხელშემწყობი და ამ მიმართულებით კონკრეტული გეგმები გვაქვს. მოდით ამაზე მოგვიყევით პირველ რიგში ცოტა უფრო მეტი. რა ფორმით აპირებთ, რომ ამ ინდუსტრიას მხარდაჭერა გამოუცხადოთ და თქვენი გზავნილები როგორი არის, რას ელოდებით და რა გინდათ რომ მიიღოთ პრინციპში პოტენციური პარტნიორები. ისე ამის პრეცედენტული кейსები თბილისში უკვე შედგა, გოდანშის გოგა იყო. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ინტერესისთვის პირველ რიგში. გუშინ ჩვენი პრეზენტაცია პრინციპში დავიწყეთ ჩვენი როლით და ტურიზმის როლით ქართულ ეკონომიკაში და ალბათ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რატომ გამოვიდა საინტერესო კვლევა. ჩვენ თიბისი ჯგუფს 53% გვიკავია საბანკო დაკრედიტებაში ტურიზმის სფეროში. და ვიცით, რომ თვითონ საბანკო სფერო ძალიან მნიშვნელოვანია ტურიზმის განმავლობად. შესაბამისად, ბოლო 3 წლის განმავლობაში ჩვენ ძალიან მდიდარი გამოცდილება დაგვიგროვდა როგორც ტურიზმის დინამიკის აღქმით, ასევე სხვადასხვა პროექტის კარგი ანალიზი. ეს იქნებოდა მსხვილი თუ საშუალო ზომის პროექტები. შესაბამისად, ჩვენ უკვე დაახლოებით წელიწად ნახევარია კლიენტებს თავაზობთ სრულყოფილ მომსახურებას, სადაც არა მარტო დაფინანსება გადის, არამედ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი როგორც მრჩევლის როლი. რაც იწყება კონცეფციის დამუშავებიდან, შემდგომ დაგეგმარებაზე და ბიზნეს გეგმის ანალიზზე, შემდგომ ამ სასტუმროების მშენებლობაზე და ამ მშენებლობის მონიტორინგზე, რომ ეს დადგენილ ხარჯში და ვადაში დასრულდეს და შემდგომ მართვაში და ოპერირებაში მხარდაჭერაში. როგორ ვეხმარებით ჩვენ? მოკლედ ამ უამრავი უკვე 100-ზე მეტი პროექტის დაფინანსების შემდგომ ჩვენ ვიცნობთ, ვინ არიან კარგი არქიტექტორები, კარგი მშენებლები, ასე ვთქვათ, კარგი ოპერატორები, რა სისტემები გამოიყენება ამ სექტორში და ამას აბსოლუტურად უსასყიდლოდ უზიარებ ჩვენ ინვესტორებს და გიორგი ესწრებოდა გუშინ და ჩვენ მოვყვებით, რომ გვაქვს უკვე ორი მაგალითი, როდესაც იყო ინვესტორი, რომელსაც უბრალოდ ინტერესი გააჩნდა ამ სფეროში და ჰქონდა აქტივი. და რა თქმა უნდა, გარკვეული თანხა. ანუ ჩვენ მთლიანად შევკარით კონცეფციიდან დაწყებული, განვითარებით დამთავრებული და ძალიან მალე გაქვთ გუშინ პრეზენტაცია გამომდინარე იმის გაანგარიშებაც კი, თქვათ, აი მაღალი კლასის სასტუმროდან რა მოგება შეიძლება ნახოს, დაბალი კლასის სასტუმროდან რამდენად დატვირთული შეიძლება იყოს, ეს იქნება თბილისი თუ რეგიონი. აი ამ მთელი მონაცემების დამუშავების შემდეგ ინვესტორებისთვის ფაქტობრივად ერთიანად იყრის თავს ყველაფერი ერთ სტრუქტურაში და მისთვის ხელმისაწვდომი ხდება, ანუ არჩევანს შემდეგ აკეთებს უკვე სწორედ აქედან გამომდინარეც, აი რა ვადაში უნდა კონკრეტული ვთქვათ თანხის მიღება, რა ვადაში უნდა მოგებაზე გასვლა და ასე შემდეგ. და მაინც ანუ ვიცი რომ ეხლა ესე მარტივი არ არის ერთი წინადებით და მეტად სატელევიზიო ეთერში რაიმე ფორმით სარეკომენდაციო ვთქვათ ინფორმაციის გაცემა, მაგრამ დღეს იმ ბაზარზე რაც საქართველოში არის ტურიზმისთვის შექმნილი, რა არის უფრო საინტერესო, მიმზიდველი და მომგებიანი მოკლევადიან თქვათ გეგმებში. გეტყვით, ჩვენი მთავარი მიზანიც ამ კვლევის გაზიარებისას არის ინვესტორების და ბაზრის მონაწილეების მიერ ამ ინფორმაციის საფუძველზე სწორი გადაწყვეტილების მიღება. აქ ეს შეიძლება იყოს ინვესტორი, ეს შეიძლება იყოს უბრალოდ ბაზრის დამკვირვებელი და შეიძლება ახალი პირი, რომელიც აპირებს შემოვიდეს როგორც მომსახურე ან მრჩეველი ან ოპერატორი ამ სფეროში. ჩვენ დღევანდელი დაკვირვებით ახლა სასტუმროებზე თუ ვისაუბროთ, ხედავთ, რომ 3-დან 4 ვარსკვლავიან სასტუმროებში არის საკმაოდ კარგი პერსპექტივა, ანუ ჩვენ თქვით, რომ არის დასამატებელი მნიშვნელოვანი რაოდენობა ოთახების, ეს არის ნიშა, რომელიც შესავსებია და ვფიქრობთ, რომ ყველაზე მეტი ამონაგები თუ სწორად იქნება დაგეგმილი კონცეფცია და შემდგომ უკვე აშენებული ეს სასტუმრო და ოპერირებული, არის 3-დან 4 ვარსკვლავიან სასტუმროებამდე. ასევე ხა უნდა შევხედოთ რეალობასაც, სად არის უფრო მეტი ნეგატივი, ვატყობთ, რომ 4-5 ვარსკვლავიანი მაღალი კლასის სასტუმროები
რეგიონებში ალბათ უფრო ნაკლებად რენტაბელური იქნება, თბილისში სელექტიურად კიდე ჯერ შეიძლება რომ რამოდენიმე დაემატოს. აი ეს არის ძირითადი მიგნება სასტუმროებთან მიმართებაში. გიორგი, ერთ-ერთი გამოწვევა ისევ ამ გუშინდელი პრეზენტაციიდან გამომდინარე არის სტუმრების რაც შეიძლება დიდი ხნით საქართველოში გაჩერება, იმიტომ რომ შემოსავალი გაიზარდოს რეალურად. რა მონაცემები გვაქვს დღეს? მithumetes დადარება იყო ისეთ ევროპულ ქვეყნებთან, რომლებიც აი მაგალითად მალტას მსგავსად, რომელიც საქართველოს პარალელურად ავითარებს ფაქტობრივად ერთი და იგივე პერიოდში აქვს დაწყებული ტურისტებზე აქცენტი, ხო? ანუ რა პერსპექტივას ხო დღეს სადავართ და აი სადამდე შეგვიძლია ვის უნდა შევედაროთ მომავალ წელს, რომ ვთქვათ, რომ აი ეს არის ჩვენი სამოსახლო. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მოკლედ დღევანდელ ჩვენ სიტუაციას რო შევხედოთ, დაახლოებით გვაქვს სამნახევარი დღე საშუალოდ, რაც ერთი ვიზიტორი რამდენი ხანით ჩერდება. უпростоრად სამნახევარი დღიდან გაიზარდა დაახლოებით 4.2 დღემდე 2015 წლიდან. ქვეყნის თქვათ ასე ვთქვათ სტრატეგია და იგივე ტურიზმის ადმინისტრაციის სტრატეგია რაც არის ეს არის რომ 5 დღემდე გაიზარდოს 2025 წლამდე და რატომ არის ახლა ეს მნიშვნელოვანი და ჩვენ ასევე შევეხეთ ჩვენ კვლევაში ვთქვათ ვინ დაახლოებით რამდენს ხარჯავს და როგორ ნაწილდება ეს ქვეყნებს შორის ჩვენი ესე იგი თითო ერთი ვიზიტორის ხარჯვითი ნაწილი იზრდება, ვთქვათ $417-დან დაახლოებით 457-ზე ავიდა უკვე 2 წელიწადში ფაქტიურად და უმიზნებს სულ მეტ და მეტ ზრდას, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ის ქვეყნები, რომლებსაც ჩვენ ახლა განვიხილავთ ალტერნატივად, ვთქვათ გერმანია იქნება, დასავლეთ ევროპის ქვეყნები იქნება, ეს ქვეყნები აუცილებლად ერთ დღეში მეტ თანხას არ ხარჯავენ, ჩამოდიან მეტი ხნით ჩვენთან ვიზიტზე. შესაბამისად, თუ ამ დღეისათვის ტოპ 5 ქვეყანა მხოლოდ ჩვენი მეზობლები არიან და ჩამოდიან ბევრად პატარა ხნით, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ ქვეყნების არეალი გავზარდოთ, რათა გაიზარდოს საშუალო დარჩენის პერიოდი. და რათა ამ კუთხით ხანგრძლივობას ტურისტის გაჩერების. დიახ, ეს გამოიწვევს სწორედ მერთ ხარჯვას ჩვენს ქვეყანაში. კი, ბრძანებ. იმიტომ რომ შემდგომში უკვე თუ შევხედავთ ჩვენს პროგნოზებს, მაგალითად ჩვენ პროგნოზირებთ, რომ საწოლების რაოდენობა გაიზრდება 11%-ით მომავალ 7-8 წლის განმავლობაში, მაგრამ ვიზიტორების რაოდენობა 8%-ით. ამ სხვაობას სწორედ ისავსებს, რომ დღეების თითოეული ვიზიტორი ბევრად მეტი ხანი დარჩება ჩვენთან, ვიდრე დღეს რჩება, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს კომპონენტი. შენთანვე კითხვა, მაღალშემოსავლიან ხარჯულ სტუმრებზე, ტურისტებზე, ვიზიტორებზე იყო საუბარი. და მათ შორის აქ ძალიან მნიშვნელოვნად აღინიშნა, რომ ეს ის სეგმენტია, რომელსაც ჭირდება სხვა ტიპის ხელშეწყობაც იმავდროულად, რაც უკავშირდება მათ შორის ავიამიმართულებასაც, იმიტომ რომ ეს ის სეგმენტი არის რეალურად. აქ რეალურად კიდევ რა მიგნებები ვნახეთ? აქ ერთი რაც დავინახეთ, ძალიან სწრაფად ვითარდება ამ კუთხით. ქვეყანა და თუ თქვათ 10 წლის წინ ყავდა დაახლოებით 30 სხვადასხვა ავიაკომპანია, დღეს უკვე 74 არის და რეისების რაოდენობა ძალიან მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, შარშან 22000 რეისი იყო დაახლოებით. რაც დღეს 70 რეისი საკმაოდ დიდი არის. მნიშვნელოვანი. ჩვენი ქვეყნისთვის რა თქმა უნდა ეს კიდევ უფრო მეტად ზრდის იმ პოტენციალს და ზუსტად იმას, რომ ზოგადად წილი იზრდება თვითმფრინავით შემოსული ვიზიტორების, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო შორი მანძილიდან მოდიან ჩვენთან. ზუსტად ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ზრდის ხანგრძლივობას, ერთ-ერთი საუკეთესო, ასე ვთქვათ, საშუალება ამის გაზრდის. თქვენ წახან გერმანია ახსენეთ, ამ კვლევისგან გამომდინარე რაღაც ინფორმაცია მიიღეთ, რომ თქვათ ეს საჭიროება დგას, ამის თქვათ მოლოდინი არსებობს და ასე შემდეგ. გუშინ ნაწილობრივ მარიამ ქრუშმა გასცა პასუხები, იმათ შორის გერმანიასთან დაკავშირებით იყო, რომ გერმანიაში გეგმება რამდენიმე მილიონის დახარჯვა მარკეტინგულ კამპანიაში. რამდენად გაქვთ სწორედ ასეთი გეგმებიდან გამომდინარე, 2 მილიონის, ასეთი გეგმებიდან გამომდინარე მოლოდინი, რომ ის თქვათ სამიზნეები, რომელიც თქვენ აღნიშნეთ წერტილოვან თქვათ გამოწვევებად ან წერტილოვან მიზნებად, იქნება მიღწევადი. რა თქმა უნდა, და აი რუსეთის გავლენა რო გავიხსენოთ ამ ფრენების შეზღუდვასთან დაკავშირებით, აი ასეთი რყევების შემთხვევაში სად ვართ ყველაზე დაუზღვეველები და სად გვჭირდება ყველაზე მეტად რომ ვიყოთ რაიმე ფორმით გადაზღვეულები. ესე იგი უპირველეს ყოვლისა ძალიან ისე რომ შევხედოთ ზოგადად ტოპ 5 ქვეყანა ვიზეც ვარ დამოკიდებული დაახლოებით 75% უკავია.
რაც ძალიან მაღალია სხვა თქვათ ქვეყნებს რო შევედაროთ ტურისტულ სადაც მნიშვნელოვანი ნაწილია ტურიზმი, ხო, თქვათ სხვა ქვეყნებში დაახლოებით შეიძლება ეს იყოს მაქსიმუმ 50%. ჩვენთან საკმაოდ მაღალია და ამის დაწევაზე უნდა ვიმუშაოთ. ისევ იმას რო დაუბრუნდეთ, თქვათ გერმანია, საფრანგეთი, ესეთ ქვეყნები ძალიან მნიშვნელოვანია, რატო? ერთ დღეში საშუალოდ ეხლა რაც გვაქვს მონაცემი, გერმანელი უფრო ნაკლებს ხარჯავს სიტყვაზე ვიდრე თურქი ტურისტი. ან თქვა ბევრი სხვა ქვეყანა რომელიც ის, მაგრამ თავარი ის არის გერმანელი თქვა ჩამოდის საშუალოდ 7-8 დღე და არა 2 დღე ან 1.8 დღე როგორც თურქი ჩამოდის სიტყვაზე. ამას ვამახვილებდი ყურადღებას და რა თქმა უნდა დივერსიფიკაციაზე ისევ რომ თქვა რაც თქვენ ახსენეთ რუსეთის მასთან დაკავშირებით ჩვენ მიგვაჩნია და რა ვიცი დარწმუნებულები ვართ რომ რუსეთის ასე ვთქვათ ეფექტი იყო უფრო მოკლევადიანი და საშუალო ვადაშიც კი ეს დიდ გავლენას ვერ მოახდენს, მაგრამ მიუხედავად ამისა, თუნდაც ის მოკლევადიანი მისგან დაზღვეული რო ვიყოთ, რა თქმა უნდა, ჯობია რომ უფრო მეტი დივერსიფიკაცია გქონდეს. გოგა და მაინც თავმოყრისთვის მთავარი თემების, თიბისის მთავარი გზავნილი ბაზრისთვის, მისი მოთამაშეებისთვის, თქვენი კლიენტებისთვის, თიბისი ერთ-ერთი დომინანტი არის ტურისტული სექტორის დაფინანსების და ამ ინდუსტრიის ქვეყანაში. ეს სტატისტიკა ძალიან შთამბეჭდავი იყო გუშინ, რომელიც წარმოადგინეს თქვენმა კვლევარებმა, ეკონომისტებმა. ძალიან კარგი პრეზენტაციები ჰქონდათ ასევე ოთარ ნადარაიას და თორნიკე კორძაიას, აი მართლა ძალიან მაგარი, მაგრამ თქვენ როგორც ბანკის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, რა გზავნილი არის ტურიზმის მთლიანად ჰოსპიტალიტი სექტორთან დაკავშირებით ბაზრისთვის? რომ ის მიმზიდველობას ინარჩუნებს და აი ეს დეტალები მინდა რომ თქვენგან თავმოყრილი იყოს. გზავნილი არის ასე ვთქვათ შერეული. ძალიან ოპტიმისტურები ვართ რომ არის ძალიან ძლიერი პერსპექტივა და პოზიტიური ტრენდი ჩვენი ტურიზმის და აი ამ ეგრეთ წოდებულ პრობლემატურ პერიოდში, როდესაც სანქციები დაწეს და გამოჩნდა ძალიან კარგი მიგნებები, რომ ჩვენ შეგვიძლია დივერსიფიცირება გავაკეთოთ, როგორც გიორგი მახსენა, გაცილებით უფრო ატრაქტული ტიპის ტურისტებზე. მაგრამ ეს ყველაფერი და ის საწოლების რაოდენობა, ის ზრდა და პროგნოზების არის დამოკიდებული სწორი ინფრასტრუქტურის შექმნაზე და რა თქმა უნდა ასევე სერვისის ინდუსტრიის აყოლაზე. იმიტომ რომ დღეს ეს ძალიან დიდი გამოწვევა არის სწორი ინფრასტრუქტურა და შემდგომ მომსახურე სფერო და ამაზე ისაუბრეთ ჩვენმა წარმომადგენლებმა, მეგონი სახელმწიფო ძალიან ბევრს უშუალებს. არა მხოლოდ იმაზე რომ მოხდეს ძლიერი მარკეტინგი, არამედ ის რომ შეიქმნას სწორი სკოლები და განათლების დაწესებულებები, სადაც მომზადდება ტურიზმის სფეროს მომსახურე და საქმებული ადამიანები და ვფიქრობთ რომ თუ ჩვენ ვიმუშავებთ ამ მიმართულებით პერსპექტივა არის ძალიან ძლიერი ტურიზმი გააგრძელებს მნიშვნელოვანი როლი შეასრულოს ჩვენი ეკონომიკის განვითარებაში და რაც მთავარი არის კიდე ჩვენ 60 სექტორზე აქვს პირდაპირი კავშირი ანუ ეს არ არის მარტო ტურიზმი ეს არის საცალო ვაჭრობა ეს არის სარესტორნო ბიზნესი ეს არის ლოჯისტიკა ეს არის ტრანსპორტი რომელზეც აი პირდაპირ არის დაკავშირებული და ვხედავთ ჩვენ რომ პოზიტიურმა დინამიკამ გაორმაგება განაპირობა ზრდის ტემპის მოკლედ ამ ინდუსტრიებში რაღაცა მოინიშნე მიგნებებიდან და რეზუმირებისთვის მხოლოდ ეგ რო რჩება და კი ბატონო, არა, ერთი რაც თქვათ, ერთი რაც გოგა მახსენა მნიშვნელობიდან გამომდინარე, ერთი რაც ანუ ციფრებში გამოხატულს შევხედოთ რა, მაინც საბოლოოში ტურიზმი რა არის. მოკლედ ეს არის ის სადაც 8 მილიარდი ლარი დაიხარჯა თქვათ გასულ წელს და აქედან რო ვახსენოთ, მაგალითად 1.5 მილიარდზე მეტი მხოლოდ შოპინგში დახარჯეს ტურისტში ჩვენ ქვეყანაში. 2.5 მილიარდი დაიხარჯა დაახლოებით საკვებში, რესტორნებში, კაფეებში, ასე შემდეგ. ვიზიტორები ხარჯავენ უფრო მეტ ფულს ჩვენ ქვეყანაში გართობაში, ვიდრე ჩვენი მოსახლეობა. 51% წილი უკავია. შესაბამისად, ამ ყველაფრის გათვალისწინება, ანუ ძალიან ბევრ სექტორში უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ და ნუ ციფრებში გამოხატულს ჩვენ საკმაოდ ისე გამოგვიდა წინა კვლევაზე, ვთქვათ, ენერგეტიკის კვლევაზე როცა გავაკეთეთ. დაახლოებით ჩვენთან ახლა 90,000 ოთახი არის საქართველოში, რაც არსებობს. ვფიქრობთ, რომ დაახლოებით ამ ტემპებით უნდა გაორმაგდეს ეს და აქედან დაახლოებით 1/3, ანუ 30,000-ია უკვე დაგეგმილი. ანუ ამით ის უკვე დადასტურებულია როგორც ამით ის თქმა მინდა, რომ დაახლოებით 60,000 ოთახის ასე პოტენციალს ვხედავთ ამ ბიზნესში, რაც შეიძლება მარტო სასტუმრო ბიზნესში დაემატოს. და თუ შეიძლება ერთ წინადადებას დავამატებ, ასევე ჩვენთვის საკმაოდ კინოური თემა კურსი და გიორგი ძალიან შთამბეჭდავ ციფრებზე ლაპარაკობს, მაგრამ ეს ლარში არის გადმოთარგმნილი. რეალურად მთლიანად ვალუტა შემოდის. შესაბამისად, ანუ ლარის სტაბილურობისთვის და ეკონომიკის დისტაბილურობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია შემოდინება. გოგა თხელიძე და გიორგი არველაძე, მადლობა თიბისის მესვეურებს, მის გენერალური დირექტორის მოადგილეს, გოგა თხელიძის სახით და კორპორატიული დირექტორის მოადგილეს, თიბისი კაპიტალი. მადლობა მობრძანებისთვის.